როგორ დააზღვია ოპოზიცია ამ პარლამენტში ადგილები. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი განმარტავს, რა იყო სიების ჩახსნის პერფორმანსის მიზანი, რომელსაც ახლა იურიდიული ძალა არ აქვს. განცხადებები პარლამენტიდან გასვლაზე კანონის დარღვევით იმიტომ დაწერეს, ახლა დაწერილს არანაირი იურიდიული ძალა არ აქვს, რომ მერე კანონის დაცვით აღარ დაწერონ და პარლამენტიდან გასვლა მართლა არ მოუწიოთ. სულ ესა აგენტურული ოპოზიციის მორიგით აღლითობა, რომელიც უმარტივესად იშიფრება. მანდატებზე უარს მართლა თუ აპირებენ, უფლებამოსილების ცნობის შემდეგ გამოჩნდება.